ნიკოლოზ, თქვენი შეფასება როგორი იქნება? მე ვფიქრობ, რომ ზოგადად თქვენ აღნიშნეთ, რომ ასეთი ტიპის დაჯგუფებებით ეგრეთ წოდებული ტიტუშკები აქამდეც ოპერირებდნენ, იყენებდნენ მათ სხვადასხვა ღონისძიებებისთვის, თუმცა ასეთი ტიპის ფორმალიზება მე ვფიქრობ, რომ იმასთან იყო დაკავშირებული, რომ გარკვეულწილად საზოგადოებაში გავუდეს პოლარიზაცია, გავუდეს შიში და გავუდეს დაქსახსულობა და მარტივ მაგალითს მოვიყვან, ხო, ანუ რაზე დგას დღეს ქართული ოცნება. ქართული ოცნება, ასე ვთქვათ, მისი ძლიერი მხარე მდგომარეობს იმაში, რომ საზოგადოებაში არის მაღალი დონის პოლარიზაცია, საზოგადოებაში ითესება შიში, რომელიც ადამიანებს აჩუმებს ან პროტესტში არაძლევს მონაწილეობის საშუალებას და ასე შემდეგ. ხო, ანუ ყველაფერი აქეთკენ არის მიმართული იმ პირობებში, როდესაც ბოლო 2 კვირის განმავლობაში ჩვენ ვნახოთ ტენდენცია, ხო, ანუ მათ შორის ჩვენი ინიციატივის კუთხითაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი საერთო იდეის სრული კონსენსუსზე, არა გაერთიანებაზე, რა სტრუქტურული ფორმით, არამედ კონსენსუსზე, ეს არის სამართლიანი არჩევნები. ხო, ასევე ჩვენ აქტიურად დავიწყეთ საუბარი პოლარიზაციის შემცირებაზე. როდესაც ჩვენ საუბრობთ პოლარიზაციის შემცირებაზე, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ ქართული ოცნებისთვის ეს გარკვეულწილად რაღაც საფრთხე არის მისი მმართველობის მიმართ. აქედან გამომდინარე, სწორედ აი ბოლო 2 კვირის ტენდენცია, როდესაც ოპოზიციამ დაიწყო ერთმანეთში საუბარი, როდესაც უკვე დღის წესრიგს არა ვთქვათ, ქართული ოცნება ადგენდა, როგორც ეს ხდება ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში, არამედ უკვე ოპოზიციამაც დაიწყო საინფორმაციო ველზე დღის წესრიგის შემოტანა, პოლიტიკური დღის წესრიგის, ხო, ანუ გარკვეულწილად ალბათ ვფიქრობ, რომ ეს არასასიამოვნო გარემოება იყო ქართული ოცნებისთვის და სწორედ ეს ამ დაჯგუფების შექმნაც ემსახურება იმას, რომ საზოგადოებაში გაიზარდოს პოლარიზაცია, გაიზარდოს შიში და ეს დაქსახსულობის გაერთიანების პროცესი უფრო, ასე ვთქვათ, შეკავებულ იქნას და ვფიქრობ, რომ ამას სჭირდება სამართლებრივი შეფასება ამ ჯგუფის მიზნებს, ამოცანებს და ასე შემდეგ, თუმცა ამას სხვა დატვირთვაც აქვს, ხო, ანუ ეს ჯგუფი საუბრობს იმაზე, რომ რელიგიის სახელით, ქრისტიანობის სახელით აპირებენ რაღაც კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, ხო, კითხვა სვავ ასეც. ქრისტიანობა, მართლმადიდებლობა განა რა არის თუ არა კაცთმოყვარეობა, მშვიდობა და ერთმანეთის მიერ პატივისცემა, ხო, ანუ რეალურად ამ ჯგუფის ამოცანები, ხო, ანუ ეწინააღმდეგება და რეალურად ურტყავს ქრისტიანობასაც და რელიგიასაც, ხო, ანუ პირიქით ხდება ეს და არ ვიცი რამდენად ეს მოეწონება სასულიერო პირებს, იმიტომ რომ ეს ჯგუფი ქადაგებს რადიკალურად განსხვავებულ აზრს, ვიდრე ამას ჩვენ ქრისტიანობა ქადაგებს. ხო, აქედან გამომდინარე, ამ ჯგუფის საქმიანობას როგორც სამართლებრივი შეფასება ჭირდება, ასევე მორალურ რელიგიურ ჭრილშიც უნდა განვიხილოთ, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ნიკოლოზ, თქვენ როგორ უყურებთ ზოგადად ამ საკითხს და როგორ ფიქრობთ იმ ადამიანებს, რომლებიც მართლაც 10,000-ობით იდგა რუსთაველზე, რამ შეიძლება დააბრუნოს ეს მოქალაქეები ისევ იქ, სადაც არის პროტესტის მთავარი მკერა, აგერ უკვე რამდენი ასეული დღეა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მოვახდინოთ როგორც პოლიტიკურმა პარტიებმა, ასევე საზოგადოებამ საერთო იდეის ირგვლივ კონსენსუსის მიღწევა და ამ გზით უკვე პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირება. რა არის ეს საერთო იდეა? საერთო იდეა ამ ეტაპზე შეიძლება გახდეს ვითომ ძალიან მარტივი საკითხია, მაგრამ სამართლიანი არჩევნები, ხო, ანუ როდესაც ჩვენ დავიწყებთ ბრძოლა სამართლიანი არჩევნებისთვის და ავტომატურად დავიწყებთ პოლარიზაციის შემცირებას, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანი პროცესი არის. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები გამოყვებიან შენ და უკვე იგრძნობენ იმას, რომ ქვეყანაში ცვლილებები შესაძლებელი არის. ასევე კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის იმ ადამიანების ნაწილთან მუშაობა, ვისაც ეგრეთ წოდებულ სტატუს-კო ლოიალისტებთან, ვისაც გარკვეული შიში აქვს ცვლილებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი არის დღეს როგორც საჯარო სამსახურში, ასევე კერძო სექტორში, ბიზნესში, ვისაც არ მოსწონს რეალურად რა პროცესების მიმდინარეობს საქართველოში, მაგრამ აქვს გარკვეული შიში, რომ თუ მოხდება ქვეყანაში ცვლილებები, შესაძლოა მაგათ გარკვეული პრობლემები შეექმნას. ჩვენი ამოცანა არის სწორედ აი ესეთ ადამიანებს ვესაუბროთ და დავანახოთ, რომ ეს ცვლილებები თუ განხორციელება და არა თუ პრობლემები შეუქმნით მაგას, არამედ პირიქით ის ამ ადამიანებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ქვეყნის განვითარების და გაძლიერების თანამონაწილეები გახდნენ და ერთიანად, ასე ვთქვათ,
ჩაერთონ ამ პროცესში. აქედან გამომდინარე, ერთი მხრივ პოლარიზაციის შემცირება, მეორე მხრივ საერთო ეროვნული იდეის სირგულივ გაერთიანება, მე არ გულისხმობ სტრუქტურულ იდეას, მე გულისხმობ იდეურ გაერთიანებას, როგორც პარტიების მხრივ, ასევე საზოგადოების მხრივ. უკვე წინ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება და შესაბამისად ჩვენი მოწოდებაც არის ის, რომ დავიწყოთ მუშაობა ადამიანებთან, დავანახოთ ცვლილებების რეალური მხარე და თუ ჩვენ შევძლებთ პოლარიზაციის შემცირებას და ადამიანების დიდი ნაწილის ამომრჩევლის გადმოქვაჩვას ცვლილებების მხარეს, მაშინ ავტომატურად პოლარიზაციაც შემცირდება და ქართული ოცნება იძულებული გახდება, რომ დათმობებზე წავიდეს. ეს არის ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საკითხი, რაც ზაზეთ შეგვიძლია ჩვენ ერთობლივად ვიმუშაოთ და ვფიქრობ, რომ გარკვეული შედეგები ამას შესაძლოა მოყვეს კიდევაც. კი ბატონო. და მინდა კითხოთ უშუალოდ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებით, აი ლაშაც საუბრობდა, რომ თითქოს მათ შორის ის ნეიტრალურად განწყობილი ადამიანები ორივე მხარეს იქნებიან უფრო მეტად ქართული ოცნების მომხრეებით, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების რაღაცნაირად არ ვიცი, შეიძლება სიახლეს ელოდებიან, რაღაც განსხვავებულს ელოდებიან და ასე შემდეგ. რა შეიძლება იყოს ეს? იცით რატომ ვკითხულობ? აი ესეთ იმდენად რთულ პოლიტიკურ ვითარებაში ვართ, რომ არ გამოიყურება დღევანდელი ქართული პოლიტიკური მოცემულობა მიმზიდველად, რომ ვიღაცამ გადაწყვიტოს, რომ რაღაცა მესიის როლი მოირგოს, ესე ვთქვათ და როგორც არის ხოლმე. ხო, აი თქვენს მოგისმენიათ ალბათ, რომ კი არ მომწონს ესენი, მაგრამ აბა ვინ ეს არის დღეს ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელსაც არ ვიცი, მეც ხშირად მეკითხებიან და დარწმუნებული ვარ თქვენს გქონიათ შეხება ესეთი ტიპის მოქალაქეებთან. ხო, აი ვინს რო დაგისვამთ მოქალაქე აი ამ შეკითხვას, რა უნდა იყოს პასუხი? ის რა არის, მე მგონი საქართველოს ქართული საზოგადოება უკვე იმ დონეზე განვითარდა, რომ მესიანიზმის როგორც ასეთი წინა წლებში, რასაც ჩვენ უყურებდით, აღარ ჯერა იმ დოზით, რა დოზითაც თქვა წინა წლებში ჯეროდა. როგორც თავიდანვე აღვნიშნე, მთავარი არის მოსახლეობა იგრძნოს ცვლილებების დადგომის რეალური შესაძლებლობა და როდესაც ისინი ამას დაინახავენ, ხო ეს უკვე მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება და შესაბამისად საზოგადოების მობილიზაციაც მოხდება. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი არის საინფორმაციო ველზე მუშაობა. სამწუხაროდ ქართულ ოცნებას აქვს უპირატესობა და ის ქმნის პოლიტიკურ დღისწესრიგს საინფორმაციო ველზე, თუმცა თუ მოხდება ამის გარდატეხა და ოპოზიცია ერთიანად შეძლებს ასე ვთქვათ ამ ინიციატივის თავის თავზე აღებას და არა ქართული ოცნება შექმნის უკვე პოლიტიკურ დღისწესრიგს, არამედ უკვე ოპოზიცია შექმნის დღისწესრიგს, რისი ნიშნებიც უკვე ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჩვენ ვნახეთ, მათ შორის ჩვენი პარტიის ჩართულობით, ეს უკვე შემოიტანს გარკვეულ გარდატეხას და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის საგარეო ფაქტორი. როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან კომუნიკაციაზე, აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის სრულიად ოპოზიციურმა სპექტრმა ერთიანი მესიჯი და ერთიანი ენით ესაუბროს ჩვენს დასავლელ პარტნიორებს და სწორედ საერთო იდეის ირგვლივ გაერთიანება და ასე ვთქვათ, ერთ ენაზე საუბრობ ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან შეიძლება კონკრეტული ხელშესახები შედეგებიც გამოიღოს, იმიტომ რომ მე მომისმენია ბევრი ჩვენი პარტნიორისგან, მათ შორის მაღალი თანამდებობის პირებისგან, რომ ისინი გარკვეულწილად უკმაყოფილოები არიან, იმიტომ რომ ერთ დღეს ვთქვათ ერთი პარტია ან რაღაც ჯგუფი ჩადის ბრიუსელი იქნება, ეს ბერლინი იქნება თუ ვაშინგტონი რაღაც კონკრეტულ საკითხებზე ესაუბრება, მეორე დღეს სხვა ჯგუფი ჩადის და განსხვავებულ მოსაზრებას აწვდის მაგათ და ეს გარკვეულწილად რაღაც გაურკვევლობას იწვევს თვითონ დასავლელ პარტნიორებშიც და ეს კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანი არის საგარეო კომპონენტი, რომ იქნას ეფექტურად ათვისებული. თუ შესაბამისად ამ ორი კომპონენტის ერთმანეთის ამ კომპონენტის სინთეზი მოხდება და მოხდება ამის ასე ვთქვათ სწორი პროექცირება, მაშინ უკვე ოპოზიციაც აღარ გამოჩნდება ისეთი სუსტი როგორიც დღეს ჩანს და ეს რა თქმა უნდა მოსახლეობაზეც იმოქმედებს, იმედის ნაპერწკალს გაუჩენს და შესაბამისად ცვლილებებისკენაც, ცვლილებების მომხრე ადამიანებიც ვის რაოდენობაც გაიზრდება. მთავარი ახლა არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების მხარეს არის ძალა, მათ შორის ფიზიკური ძალა, ძალოვანი სტრუქტურები და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ერთიანად, ჩვენ უნდა ვიყოთ მტკიცე, გამჭრიახები და ვიმოქმედოთ ჭკუით და მოქნილობით. თუ სწორად შევმუშავებთ სტრატეგიას და გადავდგოთ შესაბამის ნაბიჯებს, ვფიქრობ, რომ რეალური შედეგი გარდაუვალი იქნება. კი ბატონო. ნიკოლოზ, თქვენ როგორ ფიქრობთ რა სიტყვით უშუალოდ ამ ნაწილთან დაკავშირებით? რა ტიპის სამუშაო არის გასაწევი? დიახ,
სწორედ აღნიშნა რომ პოზიტიური დღის წესრიგი ძალიან მნიშვნელოვანი არის და საუბარი მოსახლეობასთან მომავალზე, ანუ როგორი საქართველო არა იმაზე ვესაუბროთ, როგორი საქართველო დღეს არის. ყველამ ვიცით რა პრობლემების წინაშე დგას ქვეყანა, რა გამოწვევები არის და რა საფრთხეები არის. ხო, ანუ ჩვენ უნდა ვესაუბროთ იმაზე, ხვალინდელი საქართველო როგორი იქნება და რეალურად მოსახლეობას დავანახოთ, რომ ცვლილებები მოიტანს ისეთ სარგებელს, რომელიც იქნება თანხმედრაში ეროვნულ ინტერესებთან და ხალხის ინტერესებთან. სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში რაღაც ეს პოლარიზაცია არა მხოლოდ ქართული ოცნების მხარეს და ოპოზიციას შორის იყო, არამედ ოპოზიციურ ძალებს შორისაც იყო გარკვეული პოლარიზაცია და თუ ოპოზიცია არ დაანახა ერთიანობა და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ერთიანობაში არ გულისხმობ მე რაღაც სტრუქტურულ ერთიანობას, არამედ ზოგადად გარკვეული იდეების ირგვლივ ერთიან პოზიციას, ხო, ანუ ძალიან რთული იქნება ამის მიღწევას. ამიტომ ჩვენი გუნდის ამოცანა არის, რომ მოვახდინოთ მოსახლეობის როგორც სამოქალაქო საზოგადოების, ასევე პოლიტიკური პარტიების კონსოლიდაცია საერთო იდეის ირგვლივ. ამ ეტაპზე ეს არის სამართლიანი არჩევნები, მაგრამ არის კიდე რიგი საკითხები, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებშია და ვფიქრობ, რომ ყველა მოაზროვნე და პროდასალური პარტიისთვის ეს იდეები შეიძლება გახდეს საერთო კონსენსუსის საგანი და შემდგომში უკვე ამ ფორმაციით, ამ ტიპის გაერთიანებით ვესაუბროთ მოსახლეობას, დავანახოთ ძალის პროექცირება და ზოგადად ეს ფსიქოლოგიური მომენტი არის პოლიტიკაში, როდესაც ხდება ასე ვთქვათ ძალის ცენტრის გადმოსვლა რომელიმე მხარეს, ბევრი ადამიანი უკვე ავტომატურად გადმოყვება ხოლმე ამ ძალის ცენტრს და აქედან გამომდინარე თუ მოსახლეობა იგრძნობს, რომ აქეთ დგომი ადამიანები, ოპოზიციაში მყოფი ადამიანები ძალას ასხივებენ, ავტომატურად იმ ადამიანების მხარდაჭერების რაოდენობაც გაიზრდება და ამას უკვე ექნება გარკვეული კონკრეტული შედეგებიც. გასაგებია, რომ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით ყველას განსხვავებული აზრი შეიძლება ჰქონდეს, თუმცა არის რაღაც გარკვეული საკითხები, მაგალითად ჩვენი ეროვნული უსაფრთხოება, ტერიტორიული მთლიანობის ადგენა, ევროპასთან ინტეგრაცია, ხო, ანუ ეს ის რიგი საკითხებია, რაც მე მგონი ყველა პარტიის მისაღები იქნება და ამაზე კონსენსუსის მიღწევა არ მგონია რომ რთული იყოს. შესაბამისად, თუ ჩვენ შევძელით და მოვახდინეთ ამ საკითხების ირგვლივ კონსოლიდაცია, ხო, ანუ მაშინ უკვე შედეგი ნამდვილად დადგება.